მინისტრს პრაქტიკულად ოპოზიციისთვის მოუწია პასუხების გაცემა, რადგან ხელისუფლების წარმომადგენლებს შეკითხვები ან არ ჰქონიათ, ან ისინი მხოლოდ სამადლობელი ტექსტებით შემოიფარგლებოდნენ. შესაბამისად, მინისტრის პასუხებს ერთგვარი ლაიტმოტივად გასდევდა საყვედურიანი ტონი, მასთან დაკავშირებით, რომ ისაც მარტივად გაიგეს პედაგოგებმა, ვერაფრით გაიგო ოპოზიციამ. მინისტრი აცხადებს, რომ ხელფასების მატება მოსალოდნელია არა პირველი იანვრიდან, როგორც დაპირება იყო, არამედ პირველი ივლისიდან. რაც შეეხება დირექტორების პოლიტიკური ნიშნით დანიშნვის საკითხს, ამ საკითხს კატეგორიულად უარყოფს გიორგი ამილახვარი და აღნიშნავს, რომ უფასო სკოლის პროგრამაც ოპოზიციას პოლიტიკური ქულების დასაჭერწერად სჭირდება. გარდა ამისა, ჩვენ ვერ მოვისმინეთ ვერანაირი არგუმენტი იმასთან დაკავშირებით, მაშინ როდესაც ხელისუფლების წარმომადგენლების შვილების პრაქტიკულად 90% კერძო სკოლას ანიჭებს უპირატესობას განათლების მისაღებად, ხომ არ ნიშნავს ეს ქართული განათლების სისტემისთვის უნდობლობის გამოცხადებას? რაც შეეხება ხელფასებს, მეგობრებო, მე მგონი ძალიან მარტივი ქართული ვსაუბრო. მასწავლებლების უმრავლესობას, თუ ყველას არა, ეს საკითხი ესმის. წლიურ ჭრილშიც კი 6 თვის პირობებში 500 ლარი და მეტი გამოდის, 4ჯერ მეტი ვიდრე 12 თვეზე 100 ლარი. რაც შეეხება ყმადაღებულ დირექტორების კონკურსების თემას, 2100-მდე სკოლა გვაქვს ქვეყანაში და მათში ყველგან სამეურვეო საბჭო, რომელიც რამოდენიმე ადამიანისგან შედგება. რამოდენიმე 1000 კაცის ასე დირიჟორულად მართვა თუმე შემიძლია? მადლობა, აღმატებული წარმოდგენა ქონია ჩემს ძალაუფლებაზე და გავლენაზე. მინისტრის მოხსენების წარდგენა აქციის ფონზე მოუწია პედაგოგთა საინიციატივო ჯგუფმა პარლამენტის წინ გააპროტესტა მინისტრის გამოსვლა და ისინი ორი მოთხოვნით წარსდგნენ. პირველი, ეს არის ხელფასების დროული მატება, ანუ იგულისხმება პირველი იანვრიდან მატება, და ასევე დირექტორების პოლიტიკური ნიშნით დანიშნვის გაუქმება პრაქტიკულად და სკოლების საარჩევნო პროცესისგან ჩამოშორება. დაანონსებული იყო პრემიერის მიერ სახელფასოს და პედაგოგების იანვრიდან და გადაწიეს სექტემბრამდე, იმიტომ რომ ივლისში გაცემის მექანიზმი კანონით არ არსებობს და ვითხოვთ ამ ღირსეული ანაზღაურებას იანვრიდან. და მეორე, უკანასკნელ დროს განათლების სისტემაში ყველაზე კანონდარღვევით და ყველაზე მახინჯად ჩატარებული დირექტორთა არჩევნებს ვაპროტესტებთ, იმიტომ რომ დაბლოკილია 500-ზე მეტი კანდიდატი ლიდერის სკოლისა და 1200-ზე მეტ სკოლას დღეს დირექტორი არ აყავს. ამის ფარგლებში უკვე ერთი თვეა ვითხოვთ მინისტრთან შეხვედრას და იმალება, და როგორც ჩანს ეხლაც შეიპარა პარლამენტში, ახ შეძახილებით დავხვდით ჩვენ და რომელი შესაძლებლიდან შეგვეპარა, ვერ გავარკვიეთ. სკოლები უკვე ბოლო 5 წელია პრაქტიკულად საგანმანათლებლო ლიდერების გარეშე ყავთ დატოვებული, რაც შეუძლიათ ანაცვლებენ თარიღს წინასაარჩევნოდ იმისთვის, რომ მხოლოდ პოლიტიკური ლოიალობით გამორჩეული კანდიდატები დანიშნონ. იგივე ხდება მასწავლებლებთან დაკავშირებით, 125 ლარიანი მატება, რომელიც ჩადებული იყო სამთავრობო პროგრამაში, არ განხორციელდა. ეუბნებიან, რომ დავიცდით და ივლისის თვეში ნაგროვებ დანამატს მოგცემთ და ივლისიდან მოხდება თქვენი სახელფასო ზრდა. ანუ წინა საარჩევნოდ მასწავლებლების და დირექტორების მოწყიდვა და მათი გამოყენება როგორც რესურსი, მხოლოდ ამ დამოკიდებულებას ავლენს ბატონი მინისტრი. პედაგოგების საინიციატივო ჯგუფი ასევე ითხოვს მინისტრთან შეხვედრას და იმ შემთხვევაში, თუ მინისტრი მათთან შეხვედრაზე უარს იტყვის, ხვალიდან მათ მოთხოვნებს დაემატება მინისტრის გადადგომის მოთხოვნაც. ეს თამთა ჯანაძე იყო პარლამენტიდან პირდაპირ ეთერში.